ხატია დეკანოიძე გვერდთება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ხატია. Мачова. Ქალბატონ ხატია, პირველში გითხარით, ვაშინგტონში ბრძანდებით, რა შეხვედრებს მართავთ, რა მიზნით და შემდეგ დავიწყოთ უკვე საუბარი მიმდინარე თემებზე. Ხო, მე მონაწილეობას ვიღებ ერთ-ერთ ფორუმში, რომელიც არის მიძღვნილი უკრაინის მიმართ, სამუშაო ფორუმია, ძალიან მნიშვნელოვანი და გარდა ამისა გვაქვს რა თქმა უნდა სხვადასხვა შეხვედრები, მათ შორის ჟურნალისტებთან სახელმწიფო დეპარტამენტში და ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა ასევე ჩვენი პარტნიორებისთვის ის ინფორმაცია, რომელიც განსაკუთრებულად არის მიხეილ სააკაშვილზე სასამართლოს მიერ ესეთი მძიმე გადაწყვეტილების ძალაში დატოვების შემდეგ, ამიტომ რა თქმა უნდა ყველანაირ შესაძლებლობას გამოვიყენებთ იმისთვის და გამოვიყენებ იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია თავიდან ბოლომდე კონდეს ჩვენს პარტნიორებს. უკვე გქონდათ ამ თემაზე შეხვედრები თუ ეს ყველაფერი წინ არის დროში სხვაობის გამო დავაზუსტოთ? რამდენიმე შეხვედრა იყო. კი, მე გუშინ წინ, მაგრამ გუშინ დაიწყო პრინციპში, ასე ვთქვათ, გრძელი მოგზაურობის შემდეგ, ასე ვთქვათ, სამუშაო კვირა, ამიტომ რა თქმა უნდა ყველაფერი არის ზუსტად იმ ნიშნულზე, რა ნიშნულით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩვენ ფიქრობთ გამოსავალზე, ფიქრობთ, მე მაინტერესებს რა აქვთ მათ, ასე ვთქვათ, როგორი სახეობათ მათ შორის საქართველოში ძალიან მძიმე პროცესები, რომელიც არის დემოკრატიის კუთხით, როგორი სახეობათ მათ, ასე ვთქვათ, რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები და ასევე ჩვენი მხრიდან ძალიან საინტერესო იქნება მათთვის და არის მათთვის ზუსტად ის ინფორმაცია, რომელიც არსებობს ახლა საქართველოში, განსაკუთრებით როგორც გითხარით მიშასთან მიმართებაში. რა ტიპის ინტერესი იყო ის სასამართლოს განაჩენის შემდეგ, როგორ იყო შეცრული ეს ინტერესი, დამოკიდებულება და ასე შემდეგ, არის თუ არა უფრო ვთქვათ ხისტი პოზიციები ან რა იყო ვთქვათ ცვლილება, იმიტომ რომ თქვენ ამ მიმართულებით მუშაობთ ზირთად და მუშაობთ დიდი ხანი? არაფერი, იცით რა, სასამართლოსთან დაკავშირებით ჩვენი მოლოდინი, იცით რომ ჩემი პირადად ახლა და ჩემი კომუნიკაციის დროს პარტნიორებთან ახლა ამას ყოველთვის ხალხს უსვამთ, რომ არც ერთ შემთხვევაში სასამართლო, რომელიც არ არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, არ შეიძლება და არ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ასე ვთქვათ არის მნიშვნელოვანი მართლაჭულებისთვის. ამიტომ ეს ერთადერთი მე რაც მიმაჩნია გამოსავლად ამ სიტუაციაში, თქვენ იცით და მე არასდროს არ დამიმალავთ, ეს არის ნამდვილად ჩვენს პარტნიორებთან მუშაობა ბიძინა ივანიშვილზე განსაკუთრებული ზეწოლა და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ზუსტად იმ კონტექსტში, რომელიც არის უაღრესად მნიშვნელოვანი განსაკუთრებით უკრაინის მიმართულებით, გვექნება ასევე მე მექნება ჯერჯერობით არ ჩამოსულა უკრაინული დელეგაცია, მექნება ასევე ძალიან სერიოზული შეხვედრა ჩვენს უკრაინელ პარტნიორებთან, ვინც არიან აქ. ამიტომ ნახოთ, იცით, მე ფიქრობ, რომ თავარი გასაღები არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პარტნიორებთან ძალიან აქტიური მუშაობა, ერთ-ერთი, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის რაც აწუხებს, ეს არის მხოლოდ მისი პირადი კეთილდღეობა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს არის ასე ვთქვათ, არა მხოლოდ დემოკრატიისთვის პრობლემა საქართველოში, არამედ საქართველოს რეგიონში და უსაფრთხოებისთვის არის პრობლემა ოლიგარქიული კლეპტოკრატია. კი ბატონო, ვისაუბროთ პარტიის ტაქტიკაზე, რომელიც გულისხმობს ბუნებრივ საგარეო წნეხს და გუშინ მოვისმინოთ შიდა წნეხის გაზრდასთან დაკავშირებული განცხადებაც. თქვენ თქონდათ მანამდე ასეთი შეფასება, რომ პარტია არ უნდა იყოს თქვათ პროტესტიდან პროტესტამდე და დიდი სტრატეგიული ხედვა უნდა იყოს. აი, ახლა რაც ხდება, ეს ყველაფერი არის სურათი პროტესტიდან პროტესტამდე. ჩვენ თქვენი კრიტიკული პოზიციაც ვიცით ამ თემაზე. აი, როგორ ხედავთ ამ პროცესს დღეს? იცით რა, პროტესტი არის ადამიანების გამოხატვა, ხო? ანუ სიტყვის გამოხატვა, ძალიან ძიმე გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ, ამიტომ ეს ძალიან ბუნებრივია. კი ბატონო. Да, ბუნებრივი ადამიანებს უჩნდებათ, რა თქმა უნდა, პროტესტის გამოხატვის სურვილი და ასე იყო ახლა ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად 10 წლის განმავლობაში არ უკვირს და ჩვენს მომხრეებს, ან ჩვენ ხა ვინც არის და იყო ჩართული ამ პარტიაში, ასე ვთქვათ, მენეჯმენტში, ლიდერშიპშიც არ უკვირს პროტესტი, იმიტომ რომ 10 წლის განმავლობაში ძალიან მრავლად იყო პროტესტი, შარშანაც, შარშანწინაც, 20-20 საპარლამენტო არჩევნების შემდეგ 21-ში. ამიტომ რეალურად მე სწორედ იმას ვამბობ, პროტესტი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა თქმა უნდა, პარტიის გაძლიერების გეგმა, როგორ უნდა გავიწეს პარტია არჩევნებზე და როგორ უნდა მიიმხროს გაცილებით, ასე ვთქვათ, მეტი ამომრჩეველი, რომ ყველა პოლიტიკური პარტიის საბოლოო გეგმა ეს არის, ასე ვთქვათ, არჩევნებში ხელისუფლების ჩანაცვლება, ხო? ანუ ეს ჩაულებრივი ამბავი. თუმცა ეს პროტესტი
Это травме армгониаром, гаснайрат, если хаган сахилвали тема, а мы тором гасталиан певри, мы са парламенту мандаты, та чем и партия с мандаты, то са убраби, мачорис Михаил Саакашвили, са как-то са уцхоел. Схвану, эс сталиан ништалования, и мы там ром первели, как са парламенту сакмену без статуси, рогурц партии, мы уре, как са статуси, ромелит кулисхон, сватосва делегация, пши, смунат или оба, сарис Евросапчо, сарис НАТО делегация, Сарис Аутос делегация, сарис Арвис, я сет форум вообще монацело, барум алисталиан уштолования, а рамдени метреши. Мы мивем за мивем за уроби, я сутка кармиши, мачори, садат монацело, бас мивем то птасаве Украина, Молдова, Сакартвело, я сутка формачи, а я монацело, бис я сутка то региону русабтхо, бис акит капши, а мы там мы конкретно чем стал сартарма вадген, мачори сарташори с вас паре за дарт, сутка парламент, че сарис чем партии, сарма гелоба, а мы там, консолидация Бермухта, Сазугаду, Висти, Дисни, Дедина, Телиса, Нуехайс, Арвици, Унебревия, Шейдзла, Батресиус, Шейдзла, Бахуалари, Польского, Амазецехам. Кетильда, Шейдзла, Батхела, Масштаб, Исмолина, Мухта, Сромка, Силебит, Прогайзар, Досмаграм, Мепикропром, Хавела, Сирце, Пидзина, Иван Ишули, Хавария, Муцана, Ороме, Сирце, Шем, Сиребина, Шем, Сиребина, Да, Политика, Сайтот, радикализации, сронулся, рагаться рационалу, шедегам, дар мивхавар, ай амформис, кармаве ба, меми мачния шестомат, пират, дава зустеп хмару, битгуян, позиции хвейла стивцис, камок, айна ба, арис ауцелебели. Мишелис документзе, дава зустеп холод, хелис моцера иго шестома, ту дроулат хелис ар моцера иго шестома, эс митхарит. И цитра, ме пикру, чами позиция, ткуен шегидзелят, чами статусы, Айкит ход, ану шашандели, марвице туви баве, маграм полошем тховаше. Нам дула чеми мо садреба и хором родесат со суткатника гамовида сашчела суле, тата се буле пиден чуен хели унда могу цера машина со суткат мишелис документисту. Сано еси о машина с чеми позиција, ми там ром ме мес мода да им аргументе би сратом тау комне би вар мох ар мохта, парте есм хренан хел мо цера. Маграм асеве мисија со суткат сашчела суле би скамос пристанаве чуен да, экспозиция да го фиксирабина. Тунца е хатко ени цифро гордасмуда, картболи от нависка. Твели тема ага чега комнек, майн сам тема зе. Мец болу са уцлова дундак итхот саоме зура бишулзе, ткоен гол туиз гаму ирче одит, кансек утребули сипртхили, троца, ткоат ген гитхе бодит, шец галабис перспектива зе. Эс арис реалура да ертет гозе срапи бергет ише гуцлия, ткоат саака шулис гата вису клебис. Мис ма гушин долма ганс хатебам, та гито ват карго ули имеди, ту перекит гада гицурат гола имеди, Роберт Гиндат исе, ткоат ромес бергети амук мед Teba. Калтон Тамар, мы сутквад оптимизме арм конда, мы сурвилим конда. Им пасух из габлоби дан гамом динаре, ромелит сриагурат масакет сриагур сакартулос президента. Ну ай, далиан исе конкрету отру аукснат. Сам цухару, айс канцхадеба ромелит ман гавцела, гансак утробит. Ак мы вицоди ам, сутквад, мидгоми шесахе, ромелит мас конда, ром ай титко, сутквад, ори сакмея, пендинг, хо, ану мим динаре сакмея биде, майн сас Сутка там им диняры сакме обвизгамо, ара перепсис и шецкалеба сталиан са интересу икне будам и пикропром цурилат, ай тацурулебит, ам тем изгашла, сутка, нишнолования, мачорис уклеба дам цуэлебис мхридан, да эс миссия, сутка, дамок идевулеба, арарис из дамок идеву, самартлебриви дамок идевулеба, пирол ревише сакартулос президент, сакс политикури пасухис гебулба, мачорис сакартулос европул мамалазе, амитом, ме пикропром сам цухару, эс канцхадеба, нам дулат, там, ме вермовис мин
მოვიდნენ, რატომ არ იყენებს იგი ამბერკეს ნიკა გვარამიას სამიმართებაში. საინტერესოა რა მოსაზრებები ექნება ამასთან ნიკასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ნიკასთან ეს რაც მას აწუხებს მიშასთან მიმართებაში, ეს საქმე, ეს ასე ვთქვა, საფრთხეები არ არსებობს. ამიტომ მე სურვილი მქონდა და მე როგორც ასე ვთქვა სახელმწიფოებრიობის ჭრილში განვიხილავდი სწორედ ამ შეწყალების ბერკეტს, როგორც ხელისუფლებამ და იგი არის წარმომადგენელი შტო ხელისუფლების, რომ მათ შორის აღასრულოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მას ეკისრება და ეს იყო ჩემი სურვილი მხოლოდ და მხოლოდ. ამიტომ ძალიან სამწუხაროა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მექანიზმები, ბერკეტები ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, მათ შორის ზუსტად ასე ვთქვათ მასეც და ბიძინა ივანიშვილზეც, არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში სწორედ ამ ეტაპზე. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ხატია დეკანოიძეს, პარლამენტის წევრს, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს, მასთან სალვის გვერდობა და ვაშინგტონიდან პირდაპირ ეთერში.